საათ ნახევრი უკან დავტოვე მანქანა, ჩავაქრე ყველაფერი, დავტოვე და წავედი. ნუ და მირეკენ გარჩე მანქანა იწუსო და მოდიო. ა მოვედი და ახთა ეს. მაგი არ ვიცი ვისაკუთრებაში, არ მახსოვს რა ფირმის სახელწოდება. ა საკვებიზეთ, ოთახი და. დიახ, დიახ. არავინა და ქორტაშავებული. არავინ. აბსოლუტურად არავინ. იწოდა სატვირთო ავტომობილი, რომელიც სატვირთული იყო საჭმელი ზეთით, ადგილზე მობილიზირებული იყო სამი სახაზო ავტოცისტერნა. 8 წუთში მოხდა ხანძის ლოკალიზება, ამჟამად ხანძარი უკვე სრულიად ლიკვიდირებულია, საშიშროება იყო გადასულიყო მეორე სატვირთოზე და მოხდა დროული რეაგირება. რაც შეეხება ხანძის გამოწვევის მიზეზებს, მაგას შესაბამის სამსახურები დაადგენენ, დაფსტავარ და დაშავებული არავინ არის.